ალბათ ერთხელ მაინც გაგჩენიათ კითხვა რა მანქანები ყავთ ქართველ იუთუბერებს, როგორიც NikaTMG ზიპერა და ასე შემდეგ. მოგესალმებით, მე ნოკა ვარ, დღეს უცად ამ თემაზე ვისაუბრებ. სანამ დავიწყებდეთ, არ უნდა დაგავიწყდეთ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან წინ ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ. ზიპერი მას ამჟამად 145,000 გამომწერი ყავს. ეხლა დაიწყო თავის ბარბერ შოპზე მუშაობა და წარმატებები მინდა უსურვო თუ ამ ვიდეოს უყურებ. მისი მანქანა Ford Mustang EcoBoost-ია. მან ეს მანქანა 2020 წელს შეიძინა. ამ მანქანის ღირებულება $15,000-ია. თავის ფაში ჩემი აზრით იდეალურია. შენასთავი კი არა. არა? არა. გადააგდეს მანქანა. შენ დაკტოვე ფაში ხარ. აი ძმაკ დაგაწვენ, მეც ვიცავთუნელ ალი ვიდელა. Akebstar იმას ამ ვიდეოს ჩაწერისას 17,000 გამომწერი ყავს. ის gaming streamer-ს, თუმცა ამ ბოლოს შეიძინა ახალი მანქანა და დაიწყო auto content-ს. მან შეიძინა Mercedes-Benz E-класси დაახლოებით $17,000. ყიდვის შემდეგ დაიწყო მანქანის გალამაზება, შეუცვალა ფარები, დისკები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ვიდეოს შეგძლიათ ნახოთ მის YouTube არხზე. ძალამაზად დადგა ეს spoiler-ი. ესე არის NikaTMG საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი იუთუბერია. იუთუბერი, რომელიც გეიმინგის სხვა ლეველზე გადაიყვანა. არხი საუკეთესო მონტაჟითა და იუმორით, ხოლო რაც შეეხება მის მანქანას, BMW F30 328, 2013 წლიანი. ეს მანქანა დაახლოებით $10,000 იღირს და მის საქმეს პირნათლად ასრულებს. სისწრაფე და მოცულობა მანქანას არ აკლია. გადი. Merab Dvalishvili, ქართველი UFC-ის მებრძოლი, შეიძლება გაგგვირდეთ, რადგან ის იუთუბერებში ჩავსვით. თუმცა ბოლო ხანს საკმაოდ მოუხშირა YouTube-ზე. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ მისი ვიდეოები, ვიდეოს ბოლოს შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. მას ყავს Jeep Wrangler პიკაპი, ის ღირს $30,000. მან ამ მანქანის ვიდეო გამოაქვეყნა Instagram-ზე ცოტა ხნის წინ. დღეისათვის სულ ეს იყო, თუმცა არ უნდა დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დაალაიქება არხის გამოწერა, რადგან წინ ძალიან მაგარი ვიდეოები გელოდებათ. ასევე აუცილებლად უყურეთ ჩემს წინა ვიდეოებს. ნახვამდის, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.